იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე დინა-თრეველმა ჩატარებული ტრენინგის მონაწილეებს სერთიფიკატები გადასცა. პროექტში მონაწილეობას უმაღლესი სასწავლებლის ტურიზმის ფაკულტეტის 19 სტუდენტი იღებდა. ტრენინგის მიზანია სტუდენტებმა გაიღრმავონ ცოდნა ტურიზმის მიმართულებით, როგორც დინა-თრეველის ერთ-ერთი დამფუძნებელი დიმიტრი ობოლაძე ამბობს, მომავალი წლიდან უნივერსიტეტთან თანამშრომლობა უფრო გაღრმავდება. ჩვენო სააგენტო დინა-თრეველმა ურთიერთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, იაკობ გოგებაშვილის სახელობის უნივერსიტეტთან და აღნიშნული მემორანდუმის პარაგლებში 13 დეკემბერს ჩაუტარდათ ძირითადად ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტებს ტრენინგი დასახელებით ტურიზმისა და მენეჯმენტის მასპინძლობა. დღეს მათ გადაეცემათ შესაბამისი სერტიფიკატები. ჩაგვიტარდა ტრენინგები დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში სახელწოდებით ტურიზმის მენეჯმენტი, მასპინძლობა და ტურიზმის მენეჯმენტი. ტრენინგი საკმაოდ საინტერესო იყო და იმედი მაქვს, რომ მსგავსი ტრენინგები მომავალში კიდევ ჩატარდება.